Aj, bravo, Olandija. Ja, ovo je zemlji kada bel, a kao gazda si. Ta rogori rtulia, kvala pismonze su lacari ko sači u asemze hazi skasma. Rogori rtulia, jes, didi energija, rumelic tavidano še mu itana. Levan nam še sulebaši singeris bolomde, amnek cekvi sam hela isenire bis ponze bolomde še inarčuno, iserom arda vardes. Arces muhti rumelic bodio da da, raz tavaria, arc bukalši mazar še ešala heli, da bolomde še inarčuna. Isimable, rumelitac da izmo თავისი სიმღერაზე რომ ნამდვილად სუპერ შესრულება იყო ასე ვთქვა. სტეფანე გიზე. მე არ დავიწყებ ლევანის პროფესიონალურ საუბარს, უნდა რომ აშკარად პროფესიონალი დგას სცენაზე. რა თქმა უნდა, ეს შენი გამოსვლა იყო ძალიან რთული შესრულებელი და შენ გაარჩვი ფანტასტიკურად, მაგრამ ჩემი შეგვი ლირიული მომღერალი ხარ. მე ვიცი რომ შენ შეგიძლია ბევრად რთული რაღაცების კეთება და მე მინდა შენ წარმატებები გისურვო. და კიდე კითხება. ეხლა უკვე მე როგორი ყვაყოფილი ხარ თან? მე ძალიან ყვაყოფილი ვარ. მე არ ვიცნობდი ლევანს ამ პროექტამდე, ვიცი რომ ლევანის ნამყოფია სხვა პროექტებში, მე არ მგონია რომ ლევანის ეს კონდეს განაკეთები რაც ახლა დღეს სცენაზე გააკეთა, ვიცი რას გულისხმობ სტეფანე, მაგრამ ჩემთვის ეს იყო ამოცანო რომ ველაბერს გავაკეთებ და რაღაც სხვა რაც არ გაუკეთებია. ეს ნამდვილად რთულია, მაგრამ მე მამას ძალიან კარგად გაართვა თავი, ოჩახლევან მე შენი ბავაყო მარტო.